ვენახს შვილივით ნაზარს ვეძახთით. ის იყო ჩვენ ჭირში, ხინში, ურთიერთობაში, ყველაფერს ჩვენ ფუძეთა ფუძე. იქიდან ამოდიოდა ქართული კაცი და ალბათ ჩვენ თუ მოახციეთ აქამდე, ალბათ ერთადერთი ჩვენ ქონდა ამ ის დიდი კულტურა და მე მოიყვანა ჩვენი ქვეყანა აქამდე. ჩვენ თუ გადასჭკა და ვრჩით და ამდენი უბედურებას რა ჩვენ თავს გატყდებოდა, იმიტომ რომ ეს იყო პრინცი სამშობლო. რამდენი საუკუნე დაჭირებოდა ის, რაც ჩვენ ისტორია ვიცით და რაც არ ვიცით. იქამდე რომ ეს შექმნილიყო. ეს გადაყარათ, ახლა წყალში ჩვენ მოგვცემ ის უფლება. ან რაც გვინდა, რომ მაშინ უკეთეს მომიტანე. არა, მე არა ვარ ეს კარჩაკეტელი ქართველი, ახლა არაფერი ამინდოდეს ხელში და ესა. კი ბატონო, მაგრამ მაშინ უკეთეს უნდა იყოს. მე მქონდა ეს უკეთეს ეს ხელში მევიდა ეს გლახე, რამად გამიწრა. იმიტომ რომ ეს იყო პრინცი სამშობლო. ვინიცი კაცს თავს იწონებდა, მე ჩემი ვინო ვორგე კადრებათო. როგორც ახლა ჩვენი კაცები ჩემ წინ გაიდაწერილია, ჩემი ფილმი გაიგადაღებულია, ისე იყო მისი კულტურა. იგი თამ აა მაგას საუკეთესო ვინო აქვს და სუმად მოყარიავა. სხვანაირად ქავს არ გაგატანენ, იმიტომ რომ ეს იყო პრინცი სამშობლო.